პოლიციის რეიდმა საქართველოში პოლიტიკური დაძაბულობა გაამწვავა. ასეთი სახელწოდებით აქვეყნებს სტატიას სარჯენტო როიტერი, სადაც კომპანია Global Contact Consulting-ის ირგვლივ განვითარებული მოვლენებია აღწერილი. საქართველოს პოლიციამ ხუთშაბათს დააყადაღა თანამგზავრული ანტენები იმ ეჭვის საფუძველზე, რომ კომპანია ანტენებს არჩევნებში ბიძინა ივანიშვილის კოალიციის გამარჯვებისთვის არიდებს. ამ ფაქტმა საპარლამენტო არჩევნების წინ დაძაბულობა გაამწვავა. პოლიციამ დააყადაღა ივანიშვილის ძმის კუთვნილი კომპანიის მიმღებები და დაიწყო გამოძიება მოსყიდვის ბრალდებით. ამ ჩვეულებისთვის საჩუქრის დაკეთება შეიძლება ისე იყოს აღთქმული, როგორც კანონის დარღვევა, რადგან კოალიცია ქართული ოცნება პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის მმართველი პარტიის კონკურენტია. 51 წლის ბიზნესმენმა ივანიშვილმა შეცვალა კავკასიის ამ ქვეყნის პოლიტიკური ლანდშაფტი და დანაწევრებული ოპოზიცია თავის კოალიციაში გააერთიანა, წერს როიტერი.